მოგესალმებით, ეს არხი გუჯას გარაჟია და დღეს ჩვენ განვიხილავთ Aston Martin DB5-ს ფილმიდან Goldfinger-ი, ანუ ოქროს თითი, ჯეიმს ბონდის საგიდე, ჯეიმს ბონდის მთავარი მანქანა. და პირველ რიგში მადლობა მინდა გადავხადოთ თორნიკე ჯანგულაშვილს დონაციისთვის, იმიტომ რომ ეს მანქანა ზუსტად დონაციით არის ნაკლი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ განსხვავებული ავტომობილი გვაქვს, ლეგენდარული ავტომობილი, შეიძლება ეგრე ითქვას. ჯეიმს ბონდის ფილმები მე ნანახი არა მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის. მაგრამ ეგ მანქანა ვიცი, იმიტომ რომ 28 სერია სულ რაღაც. სულ რაღაც და თითო 2 საათიანი. ხო, მე რა. ზოგადად საინტერესოა. აგერაი, ესეთი დაჟე ჭერი აქვს ახტილი, სიდენი არ უყენია, რომელიც კატაპულტირებას აკეთებს. და დაჟე პარბრიზე ნატყვიარებიც კი ეთყობა რა, აი არ ვიცი, გამოჩნდება თუ არა კადრში. ხო, სანამ ისა ეს კამერასთან ატრიალებს მოდელს. იგლამოსის წარმოებისა, რომელიც აღარ არსებობს ეს კომპანია და გაკოტრდა რა. და ალტაიამ შეიძინა მაგის მერე და ეს სერია ალტაიას იკუთვნის. ხო, სხვათა შორის აი ძალიან მაგარი მოდელი აქვს ავტოარც გაკეთებული, რომელზეც ხო, აი ფილმში რაც აქვს ამ ავტომობილს ეს წინა მხარეს ესე ისინი რა ქვია ღოჯები ეგრეთ წოდებული ჩადის დაბლა და პულიმეტები გამოდის. ხო, როისურის. ხო, უკანა მხარესაც ის ქვემოთ ის ისინი ეწევა და ნუ მოკლედ რა. ეს ამოდის. ხო, აქ ფარი ამოდის უკანა მხარეს აემადგინოს ფარი ამოდის. ტყუები რო არ მოხდეს. ხო, ტყუები რო არ მოხდეს და ასე. ეს მოდელი არსებობს კიდე ერთი რვა მასშტაბში, რომელიც სპეციალურად არის გაკეთებული და არის ისა რა ქვია, ღირს $150,000 თუ რაღაცა. ხო. ის არის არა, $38,000 ღირს. ხო. ერთი რვა მოდელი. მაგრამ არის კიდე ერთი კომპანია აგორა მოდელში, რომელიც უშვებს მაგ მოდელის რეპლიკას 1.8-ს, რომელიც შეგიძლია რომ ააწყო. კი ბატონო. თან შეთვითონ შეგიძლია რომ ააწყო, კი ბატონო. ხო და ალტაიასაც აქვს 1.8 მოდელი ასე. არა აქვს. არა. მას აქვს. ხო და რატო თქვი ეს ყველაფერი 10,000 გამომწერზე 1.8 მასშტაბის ისეთ მოდელს გაჩვენებთ, რომელიც საქართველოში ერთადერთია. კი ბატონო. მაგაში გეთანხმებ. მოკლედ რაც შეეხება მოკლე ისტორიას. Aston Martin-ი დაარსდა 1914 წელს. კი. ვინმე ლიონელ მარტინისგან. კი, ანუ გვარიდან მოდის Aston Martin ინგლისურია თუ ამერიკული? ინგლისური არის. ბრენდი ინგლისურია. რომელიც რო დღემდეც კი არსებობს და დღემდეც არანაკლებ ავტომობილებს უშვებს. მაგალითად აი ესეც. მაგითო მოვიტანე. ეგ მანქანა ფორმულა 1-ის მანქანა არის, ფერნანდო ალონსოსი, რომელიც ამის ვიდეო გადაღებული გვაქვს და რომელიც მერსედესს წრავიდებს. კი ბატონო. იმ ვიდეოში არ მაქნა. ხო, იმიტომ რომ 2006 წელს უკვე მე ბოლოს მერსედესმა შეიძინა Aston Martin-ი. მერსედესმა კი არა და უბრალოდ დაიმლერმა. კომპანია დაიმლერმა შეიძინა. ნუ აქვე თუ გაინტერესებთ მერსედესი საიდან მოდის. ეგ ვიდეო დებს. კი ბატონო. არაერთი პრიზი აქვს აღებული. ექნება. თავისი აი 14 წლიდან მოყოლებული რა, 1914 წლიდან მოყოლებული. დღემდე კომპანია წარმოიდგინე 111 წელია არსებობს. და არაერთი პრიზი აქვს მოგებული. ფორმულა 1-შიც, ლემანშიც და რა ვიცი, რაში აღარ. დაჟე ავტო შოუებშიც კი კონკრეტულად ეს მანქანა გამოდიოდა 1963-დან 65 წლამდე. სულ 2 წელი გამოდიოდა. 2 წელი და რამდენი გამოდიოდა? 1000 წელზე ოდნავ მეტი არის, 1024 წელია მგონი გამოშვებული თუ არ ვცდები. ვირი ეღირებოდა მაშინ. კი ბატონო. ეგრეთ ცოტა იყო. ხო,
იმიტომ რომ ხელით იწყობოდა და დღემდე ხელით იწყობა ეს ავტომობილები. ეხაც გამოუშვა ეს. 1920 წელს იმ კინოკომპანიასთან ანუ ნებართვა აიღეს. ხო, 2020 წელს უკაცრავად. 2020 წელს იმ კინოკომპანიისგან ნებართვა აიღეს, რომ რეპლიკები გამო. კონკრეტულად ეს მოდელი სულ გააკეთეს 25 წალი. ამის რეპლიკები. ხო, ამისი რეპლიკები. როგორც ეს და ეს რატო დებს აქ? ეს რატო დებს აქ? ან ეს. არა, ეს კავშირი არის ამასთან, მე კი ვიცი იმიტომ რომ რატო მასმარა. კეროლ შელბი ასტონ მარტინიც მონაწილეობდა ბოლოში. ბოლოში სანამ დაანებებდა საბოლოო კარიერას. გულის პრობლემა. რომელიც რომ ასტონ მარტინმა მისცა სტიმული იმისი, რომ გამოეშვა ეს ავტომობილი. მართლა? ხო. არა, მე ვიცოდი რომ იმიტომ გააკეთა რომ 8 ცილინდრიანი ჩაიგდო. ასტონ მარტინი დაეხმარა AC ჯგუფთან. AC-სთან რომ ხო, ხელშეკრულება რომ გააფორმა კეროლ შელბიმ. ნუ ეს მოვიტანე სიმბოლურად, იმიტომ რომ ესეც კეროლ შელბის საპატივსაცემოდ არის გაკეთებული. სახურავზე აიყვანეს ამის პრეზენტაცია რო იყო. და კინოშიც Need for Speed-შიც ამბობენ რომ შელბი აწყობდა მანქანას და ვერ დაასრულა, კი ბატონო, და დაასრულეს თვითონ მაგბიჯებმა რა. მაგიტომაც მოვიტანე ეს ორი ავტომობილი, იმიტომ რომ უშუალო კავშირში არის ასტონ მარტინთან. და სხვათა შორის ერთ-ერთი ტიტული კეროლ შელბი მოუტანა ფორმულა 1-ში. ასტონ მარტინს. კი, ასტონ მარტინით. როცა ბოლო. ხო, როცა ვაფშე კაცი რო არ ყოფილიყო, ბევრი ბრენდი ეგეთ წარმატებებს ვერ მიაღწევს. კი. და ესე იგი 64 წელს იმან რა ქვია, მესამე სერიას იღებდნენ რა, ჯეიმს ბონდი. ხო, ამ გოლდფინგერს იღებდნენ და გადაღებაში უნდათ კონკრეტულად ეს მოდელი. ლამაზ ქარხნულიც ლამაზია. რომელიც რომ ძალიან მოეწონათ რაღაცა და სპეციალურად შეუკვეთეს. ოღონდ კომპანიას კი არ დარჩა ეგ მანქანები. ანუ ითხოვეს. R&D-ით აიყვანეს. იქირავეს, ხო. 2 ცალი ავტომობილი დაუმზადა ასტონ მარტინმა, თვითონ კომპანიამ დაუმზადა, ავტომწარმოებელმა დაუმზადა ეს ორი მანქანა და განსხვავება რა იყო ამ ორ მანქანაში. ერთი იყო გადაღებისთვის ჭირდებოდათ რომ სისწრაფე ენახათ, მით უმეტეს ამისი მაქსიმალური სიჩქარე მაგ პერიოდში იყო 251 კმ/სთ. კარგია. ხო. თვითონ კლასი მანქანის არის GT კლასი. ხო, GT კლასი არის და მეორე ავტომობილი კონკრეტულად ეს ბოდიში და ცოტა ესე რეპლიკას ვიტყვი, პრიჩინდალები რაც აქვს მანქანას რა. აი ლუკი რო ეხსნება და სიდენია რო ვარდება და პოლიმეტები რო გამოდის და ფარი და ასე შემდეგ. ისა ეგეთი არის კიდე ერთი მანქანა. ხო. ტაქსი. ვისაც ნანახი გაქვს. კი. არის სპეციალურად აწყობილი არის, რომელიც მარტო მაგებს აი ეს ბორბლები რო ეცვლება და რა. ხო. და მეორე მანქანა დაამზადეს ეგეთი. ხო. მაგის მერე ხო ფილმი რო გადაიღეს და რაღაცა ეს ორივე მანქანა დაუბრუნეს იმას ქარხანას. თვითონ მაგ ასტონ მარტინს. ანუ თვითონ ასტონ მარტინმა. ხო, შემდეგი სერიის გადაღებაშიც ისევ და ისევ ეს ავტომობილი შეუკვეთეს, ისევ 2 ცალი, ოღონდ ნუ უფრო ეხლა შედარებით გათანამედროვებული და რაღაც. ეგ მე მგონი 1967 წელს იყო. ხო, მე კონკრეტულად DB5 კონკრეტულად DB5 ხო სულ DB5-მა სულ მონაწილეობა მიიღო 7 სერიაში 7 ფილმში მაგ ჯეიმს ბონდი 7 ფილმში მიიღო მონაწილეობა და სხვათა შორის საბოლოოდ ჩანს მგონი ბოლოს წინა ფილმში რა ბოლოს წინაში ხო რო აფეთქებენ ამას თლიანად ხო აღარ მახსოვს ზუსტად ან ბოლოს წინა ან იმის წინა ფილმშია რა მე კი მაქვს ყველა სერია ნანახი მაგრამ შენ გეკნება ბავშვი იყავი მოკლედ აი ესეთი საინტერესო ისტორია დაჟე დაბადებული არც იყავი ეს რო გამოვიდა ხო
მეც არ ვიყავი დაბადებული შვილო. ხო, მაგას 60-იან წლებში დაიწყეს ამის გამოშვება. 50-იან წლებში. ხო და მე რანაირად მექნება ნანახი. თან მაშინ შონ კონერი იყო მთავარ როლში. შონ კონერი თამაშობდა მთავარ. ხო. რავი, იმედია დღევანდელი ჩვენი ვიდეო მოგეწონათ. მაგარი მანქანაა. ხო. ერთ-ერთი ულამაზესი მანქანა არის სხვათა შორის ამ Aston Martin-ის ხო სერია. და ჩემ კინო კოლექციას კიდე ერთი მნიშვნელოვანი მოდელი შეემატა. კი ბატონო. ნელ-ნელა მაგ ჯეიმს ბონდის ბონდიანას იმასაც ვაკეთებთ რა კოლექციას. დარჩა კიდე რამე ისეთი. მე მგონი. განსხვავებული. E38 ყავს. მაგ სერიიდან რომელიც გვაჩუქეს. Jaguar-ი ყავს. Jaguar-ი XJ-ი ყავს, ეს ყავს და ამის წინ დაიდო Lotus-ი. და ნუ Z8 Max სერიიდან არ არის, მაგრამ ეგეც აქვს. Z8 ყავს მაისტროში სხვათა შორის ნახეთ, აი ვიდეო გამოვიდა. რომელიც რომ მართლა იშვიათი ავტომობილი არის და რომელიც რომ მართლა რომ ჯეიმს ბონდმა გააცნობს. ხა ნახე. ამის ყიდვას ვაპირებდი ჯეიმს ბონდის სერიის Z8-ის ყიდვას. ხო. და შემთხვევით ჩავარდა ის რომელიც ჩემ ვიდეოშია. და ვარჩიე რომ ის მეყიდა და არა ხო ნუ მასშტაბის ამბავში ხო იჯობია იმიტომ რომ 1.18-ია ეს და ეს 1.53 არის მასშტაბი. ხო, მაგრამ ის Z8 რომელიც ამათმა გამოუწვის ის ჯეიმს ბონდიდან არის ზუსტად ისეთია როგორც იქ იყო. კი ბატონო. კარგით მოკლედ დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი ვიდეო. იმედია მოგეწონათ, არხი გამოიწერეთ, დაალაიქეთ, გააზიარეთ. კომენტარები არ დაგავიწყდეთ. კომენტარები გვაინტერესებს. რომ სამომავლოდ ვიცოდეთ შემდეგი ავტომობილი დაახლოებით მაინც რა იქნება. ხო, მოთხოვნებს ვითვალისწინებთ ხო? კომენტარებს რა და შეიძლება დრო დაჭირდეს. ხო, რაღაცა გარკვეული პერიოდი დაჭირდეს, მაგრამ ან რამოდენიმე თვე შეიძლება 1 წელიც დაჭირდეს. ხო, მაგრამ არ გვავიწყდება და აუცილებლად ვითვალისწინებთ ყველა კომენტარს. კარგით მოკლედ. დავარქით გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ვისა ზარის ღილაკის გააქტიურება, იმიტომ რომ მითხრეს რომ შენი ვიდეოებიდან რომ შეტყობინებები არ მოდისო არხიდან. იმიტომ რომ არ აწვევით. ხო, ზარი არ არის გააქტიურებული და მაგიტომაც არ მოდის. და 10000-ზე კიდე ეგ უკვე ის ხო თქვი წერა. 1.8 მასშტაბის მოდელს გაჩვენებთ, რომელიც საქართველოში ერთადერთი. 1.8 არის საქართველოში, მაგრამ ის მანქანა ერთადერთია. და პროექტია. თან პროექტად იქნება. კი ბატონო. კარგით, აბა, კარგად ვზანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.